გამარჯობა მეგობრებო, ძალიან მოკლე ვიდეოს ჩაგიწერთ ახლა საგაზაფხულო მყნობაზე. უცებ უძებნეთ ადგილი აქ გავჩერდით. ესე იგი, კვირტები, კალმები, უფრო სწორად, ჩვენ კალმით ვამყნობთ ხო გაზაფხულზე, უკვე კალმები უნდა აჭრათ ახლა, სანამ მცენარეს კიდევ ძინავს. მე შეიძლება ცოტა დაგიგვიანეთ ვიდეო, იმიტომ რომ სამეგრელოში იმერეთში ზოგან უკვე გაღვიძებულია ხეები. მაგრამ მოძებნეთ ის, რომელსაც ჯერ კიდევ ძინავს, ააჭერით კალმები. გახვიეთ სველ გაწეულ პილოში და შეინახეთ მაცივარში და მყნობის წინ აუცილებლად დეზინფექცია გაუკეთეთ. როცა მოვა მყნობის სეზონი, მე აუცილებლად ჩაგიწერთ ვიდეოს სავარაუდოდ მირიანთან ერთად და უკვე თქვენ გეკნებათ კალმები, საძირეები მომზადებული და თქვენც ჩვენთან ერთად დაამყნოთ რა. შენახვა ხა მაცივრის გარდა თქვენ შეგიძლიათ მაგალითად ჭურში შეინახოთ, ვიღაცას რაღაც შეიძლება სარდაფი აქვს ისეთი ცივი, ანუ სადაც კვირტი არ გააგრძელებს წყლის აორთქლებას, არ გაიღვიძებს, არ გამოშრება და იმ პერიოდამდე, სანამ ხეში წვენთადენა 100%-ით დაიწყება, რომ უკვე ყნობის სეზონი დაიწყოს, აი იმ მომენტამდე თქვენ კარგად შეინახავთ ამ ყლორტებს. მე უფრო მომწონს კვირტით მყნობა, უფრო ეფექტურია, მაგრამ ბევრი რაღაცები არის, რასაც მაგალითად კვირტით ვერ დაამყნობ. კაკალი იქნება ეს მაგალითად შეიძლება, თუთა იყოს შეიძლება. ხო და ამიტომ კალმითაც უნდა დავამკვიდროთ ხო და ამისათვის ეხლა სანამ ჯერ კიდევ მცენარეებს ზინავს ააჭერით ერთწლიანი კარგი ჯანმრთელი ყლორტები, გაახვიეთ სველ დილოში, შეინახეთ მაცივრის ბოსტნეულის იარუსზე, იქ სადაც +5 გრადუსი არის, ან სარდაფში, ან ჭურში და დაელოდეთ მყნობის სეზონს. ეს არის და ეს ჩემო კარგებო, უცებ რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. აბა კარგად.